ახალი ამბები და აი ანონსიდან გავიგეთ 18 ნოემბერს საღამოს 8:00 ნახევარზე სააკაშვილის საპრეზიდენტო ბიბლიოთეკაში გამართება თავისუფალი უნივერსიტეტის პროფესორის თეოლოგის ბატონ მერაბ ღაღანძის საჯარო ლექცია ეკლესია და საბჭოთა სახელმწიფო. ბატონი მერაბი დღეს ჩვენი სტუმარია, მოგზანდით. მოგესალმებით. მოგესალმებით, გამარჯობა. მადლობა მოგზანებისთვის, დაგზანდით. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მადლობა მოწვევისთვის. საბჭოთა სახელმწიფოს ურთიერთობა რელიგიასთან ისტორიის მანძილზე იყო სხვადასხვაგვარი, ხო? რომელ პერიოდს მოიცავს ეს ლექცია, რომ უკვეთ? ხო, ეს ლექციების ციკლია, რომლის მიზანია და ავტორი არის პირველ ყოვლისა სტუდენტურ ახალგაზრდული, რომლის მიზანია სწორედ ამ ახალგაზრდობას ცოტა მეტი ინფორმაცია მივაწოდოთ საბჭოთა წარსულის შესახებ. მე პროფესორი ვარ და ვატყობ, რომ ჩვენმა სტუდენტებმა ცოტა რამ იციან ჩვენი საბჭოთა მემკვიდრეობის, ამ თუ კარგი მემკვიდრეობის შესახებ და რაღაცა ეს ციკლი ამ დანაკლისის, ამ თეთრი ლაქების ამოცებას ცდილობს სხვადასხვა სფეროში. მე ამჯერად თხოვეს, რომ ესაუბრა საბჭოთა რეჟიმისა, საბჭოთა სისტემისა და ეკლესიის დამოკიდებულების შესახებ, ამიტომ ზოგადი მიმოხილვა მექნება იმ 70-წლიანი ცხოვრების, რაც საბჭოთა კავშირი არსებობდა და საბჭოთა კავშირის შემადგენლობაში საქართველოს საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკა და როგორი იყო ეკლესიის სტატუსი. აქ საუბარია მარტო მართლმადიდებლობაზე თუ თქვა სხვა რელიგიებზე? მართლმადიდებლობაზე ბუნებრივია, მეტი წილი მართლმადიდებლობაზე მოგვიწევს, როგორც იყო და არის უმრავლესობის რელიგიური ორგანიზაციის შესახებ, მაგრამ სხვა კონფესიებსაც შევეხები, თუმცა ისინი საბჭოთა პერიოდშიც და ახლაც მეტწილად მაინც უმცირესობებს წარმოადგენდნენ. ბატონო, საინტერესოა თქვათ ის მეთოდოლოგია, როგორ დაიწყეს თქვათ ბრძოლა ცრურწმენებთან, როგორ თვითონ ეძახდნენ ამას. იყო ერთი გზა, მაგალითად ნაწილი თვლიდა, რომ თქვათ განათლებით შეიძლებოდა დაერწმუნებინათ ბნელში მყოფი ადამიანები, რომ ერთი არ არსებობს, და იყო მეორე გზა, უკვე ძალადობრივი გზა, ეკლესიების ნგრევა, დევნა და ასე შემდეგ. ეს იყო თანდევი პარალელური პროცესი თუ რაღაც კონკრეტულ დროის მონაკვეთებში გამოიყენებოდა ხოლმე აი ესეთ ალღებათი ხოლმე? როგორ საბჭოთა სახელმწიფო ეფუძნებოდა მარქსისტს და შემდგომ მარქსიზ-ლენინისტს, თუმცა დღესაც ჩვენთან მარქსიზმის დამცველები ამბობენ, რომ საბჭოთა კავშირს არ ქონდა საერთო ეს სხვა რეჟიმი იყო, მიმჯერა რომ მარქსიზმიდან მოდის და მარქსის ეფუძნებოდა. მარქსი სამ რამეს ებზოდა ყოველთვის: საკუთრებას, რელიგიას, ოჯახს. საბჭოთა სახელმწიფო, რომელიც რაც უფრო ახლოს იყო თავის სათავეებთან, უფრო ახლოს იყო მარქსთან და ამ პრინციპებს ახორციელებდა, თუმცა მოგეხსენებათ უკვე წინ გადახდები სტალინის დროს მარქსისტული ფერომარილი საბჭოთა სახელმწიფოს უფრო ნაკლებად და ნაკლებად ემჩნეოდა და სტალინის დროს საბჭოთა კავშირი ხდებოდა რუსეთის იმპერიის იდეის გამგზელებელი და შესაბამისად სწორედ რელიგიაში, რელიგიის მიმართ სახელმწიფოს დამოკიდებულებაში ეს ძალიან ცხადად აისახა. თუ ლენინურ საბჭოთა კავშირში და კომუნისტურ სახელმწიფოში მიზნად იყო ეკლესიის მარქსიზმის მოძღვრებაზე დაყრდნობით ეკლესიის სრული განადგურება, მოსპობა და ხშირად არ ახსოვთ ხოლმე ეს იყო საგანგებო პროგრამა, რომ ოქტომბრის, მაშინ რევოლუციას არც უწოდებდნენ, ოქტომბრის გადატრიალების 20 წლის თავთან დაკავშირებით, 20 წლის თავზე 1927 წელს რელიგიას არსებობა უნდა შეეწყვიტა საერთოდ საბჭოთა კავშირში, რისთვისაც ყველა მიზანი გამოდგებოდა საბჭოთა სახელმწიფოსათვის და იყო სრულიად დაუნდობელი სასტიკი. როცა მიზნად განადგურება, ყველა ხერხი მოქმედებს, ასე ვთქვათ. ძალიან საინტერესო. მოსპობა, დახრეტა, დანგრევა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. საინტერესო. თუმცა შემდეგ შეიცვალა ეს სტრატეგია. ბოდიში გაწყვეტილებს საერთოდ რო გვაქვს და ცდილობთ რო რაღაც კითხვებზე გავცეთ პასუხი. საინტერესო ეპიზოდი იყო, ძალიან საინტერესო საკითხია ზოგადად, როდესაც ეძახიან თქვენ სტალინი ახსენეთ, სტალინის ეგეც წოდებული შემობრუნება ეკლესიისაკენ, რომელიც 53 წელს დაიწყო კონკრეტული შეხვედრებით, კონკრეტული გადაწყვეტილებებით. ბევრი ამბობს, რომ ეს უკავშირდებოდა თქვათ ომს,
ომი რომ მოეგოთ, ამისთვის დაჭირდა, მაგრამ ეს არის 43 წელი, როცა რეალურად გარდატეხა უკვე მომხდარია ფრონტზე, ნაციზმი განაწილულია, დამარცხებულია ფაქტობრივად და ეს არ მოხდა 41 წელს. სხვა მიზნები ჰქონდა სტალინს, შეგვიძლია თამაზმისო. ხო, რა თქმა უნდა, ეს ნელ-ნელა ხდებოდა, ერთი თავიდანვე რასაც ვიტყვიდა, რაც უსიამოვნო ახალმე ამის მოსმენა მოსკოვის საპატრიარქოს მოყვარულთა და წევრთათვის. მოსკოვის საპატრიარქოს სტალინი შექმნილია დაწყებული სახელწოდებიდან რუსკაე პრავასლავნაე ცერკვა, რუსეთის მართლმადიდებელი ეკლესია, სახელწოდებაც კი სტალინი შექმნილია, მაგრამ ეს სხვა რამ ერქვა რუსეთის ეკლესიას. რუსეთის პატრიარქის ტიტული, პატრიარქ მოსკოვსკი, ისე რუსი მოსკოვისა და სრულიად რუსეთის პატრიარქი, ესეც სტალინი შექმნილია, შეუთანხმდა, როგორ გირჩევნია თქვენ დაავადება. ესე იგი, სრულიად სტალინი შექმნილი ინსტიტუცია, რომელიც განაპირობა ომის დროინდელმა გამოცდილებამ, იმან, რომ უკრაინის თუ ბელორუსიის თუ მოლდოვეთის მოსახლეობა დროშებით ხვდებოდა ნაცისტებს ნაციონალ-სოციალიზმის შემოსვლისას საბჭოთა ტერიტორიებზე, იმიტომ რომ ისინი ეკლესიებს ხსნიდნენ და ეკლესიას ჰიტლერი ზოგადად, რა თქმა უნდა, ვარაუდობდა, რომ ეკლესიაში მის ცნობილი აფორიზმია, რომ ეკლესიაში საბოლოოდ ერთი ბებია და ერთი დებილი დარჩებაო, მაგრამ მისთვის ასეთი დაჩქარებული პროგრამა არ ყოფილა. და სტალინმა მიხვდა, რომ ეს მისთვის თან ეს მისთვის უფრო მომგებიანი იქნებოდა, რაც რამდენიმე წუთის წინ თქვი, ის მარქსიზმის დიდი ერთგული არასოდეს ყოფილა, ის იმპერიის აღდგენას ისახავდა მიზნად და იმპერიის ნაწილი იყო ეკლესიას მათ შორის კონტროლის ერთი მექანიზმი, ერთი შიგნით. და მეორე, ეს ხო ის დროა, როცა სტალინი უკვე მსოფლიო იმპერიას აშენებს და პირველ ყოვლისა დგას ბალკანეთის საკითხი. ბალკანური ქვეყნების უდიდესი ნაწილი მართლმადიდებელ ეკლესიას ეკუთვნოდნენ და სტალინი იწყებს ბრძოლას დასავლური ქრისტიანობის წინააღმდეგ, კათოლიკობის წინააღმდეგ და ფაქტობრივ აპირებს ქრისტიანობის ცენტრი გადმოიტანოს მოსკოვში და ის პირდაპირ არის ტექსტები შენახული, ეს მისი გამონათქვამები, რომ ის აპირებდა მოსკოვში მეორე ვატიკანის შექმნას, რომელიც საპირწონე უნდა ყოფილიყო ქრისტიანული სამყაროსათვის და მან ეკლესია პირდაპირ და უშუალოდ ჩაიყენა თავისი სახელმწიფოს და იდეოლოგიის სამსახურში. და კიდევ მეორე, სტალინის იდეოლოგია იმ ეტაპზე სრულად არ იყო მარქსიზმი, იყო რუსეთის იმპერიის აღდგენა, რომლის ელემენტიც რუსეთის მართლმადიდებელი ეკლესია იყო და რჩება. საინტერესო, თვითონ ეკლესია როგორ ეწინააღმდეგებოდა საბჭოთა სისტემას? ხო, აი მე როცა ამოფა 1937 წელს ფაქტობრივ იყო რუსეთის სახელმწიფოში, იყო სამი ეპისკოპოსი, რომელიც არ იყო დაპატიმრებული და რომელიც სამივე თანამშრომლობდა სახელმწიფო დაწესებულებებთან. ფაქტობრივ განადგურებული იყო საქართველოზე, რომ გადმოვიდეთ, საქართველოში იყო სხვადასხვა რაოდენობის, იყო დაახლოებით რამდენიმე ათეული ეკლესია იყო და მეც კი ჩემ ბავშვობაში მახსოვს, თბილისში იყო 11 ეკლესია და სამღვდელოთა სულ ერთი 20 ადამიანი იყო, რომელ შებრძოლებაზე შეიძლებოდა ლაპარაკი ყოფილიყო, სადაც არ იყო საქართველოში არც ერთი მონასტერი, ეს რაღაცა სულ 2-3 ათეული ეკლესია და უმკაცრესი სასჯელის და უმკაცრესი საფრთხის ქვეშ ყოფი ადამიანები და ეკლესიები. და გამიგია ისტორიკოსთან, რომ იყო გაფრთხილება, რომ ედევნათ მათ, რა თქმა უნდა, აღრიცხვა ქონათ, ვინც იყო სასულიერო პირები, ვინც იყო მორწმუნეები, დევნა ყოფილიყო სწორედ იმ სასულიერო პირების წინააღმდეგ, რომელიც განსაკუთრებით გამოირჩეოდნენ თავის სარწმუნოებით, ერთგულებით ქრისტიანული პრინციპების მიმართ და ძალიან ხელს უწყობდნენ იმ სასულიერო პირთა წინსვლას, რომელიც ზნეობრივად დიდი კეთილშობილებით არ გამოირჩეოდნენ, სწორედ ასეთ ადამიანებს ხელს უწყობდნენ. და ერთ კითხვა დაბოლოს, თანამშრომლობა, როდესაც დაიწყო თქვა საბჭოთა სისტემასა და ეკლესიას შორის, ხო, რამდენად არის გამოკვლეული თქვა ეს თემა ხო ისტორიისთვის, იმიტომ რომ ხშირად არის საუბარი, რომ მთელი აგენტურა თქვა აქეთ ამხარესაც იყო, რა ტიპის ინფორმაცია, რა ტიპის კონტროლზე იყო საუბარი, რა ინტერესებდა თქვა ძვის ასმართავდნენ? ხო, მოგესალმებით, საქართველოს რთულად არის საქმე, ჩვენთან არქივები, კაცმა არის ზოგიამოს განადგურდა, ზოგიამოს წაიღეს რუსეთში, ასე შემდეგ ბევრ ქვეყანაში, ჩვენს ყოფილი, ჩვენაირი წარსულის მქონე ქვეყნებში, პოლონეთში, უკრაინაში, ჩეხოსლოვაკიაში, ანუ ჩეხეთში და დღევანდელ სლოვაკეთში, ეს არქივები შეისწავლეს,
გამოიცა ერთ მაგალითს გეტყვით სულ რამდენიმე წლის წინ ერთი დაახლოებით 5-6 წლის წინ როდესაც ვარშავის მთავარეპისკოპოსის თან საყდარზე ასე ვთქვა ანუ თანამდებობაზე უნდა ასულიყო ადამიანი სწორედ რამდენიმე დღით ადრე გამოქვეყნდა მასალები რომ ისიც კათოლიკე მთავარეპისკოპოსი თანამშრომლობდა უშიშროების დაწესებულებებთან თუ დაწესებულებასთან კომუნისტურ პოლონეთში და მას მოუწია ვარი ეთქვა არ ჩემდგარა მისი ახვანება ამ ტიტულზე ბევრი შემთხვევა ვიცით სადაც ვიცით რუმინეთის ეკლესიაში ბულგარეთის ეკლესიაში სადაც უამრავმა მთავარმა აღიარა რომ ის თანამშრომლობდა უშროების კომუნისტურ დაწესებულებებთან თქვა რუმინეთის პატრიარქმა ბოდიშ მოიხადა იმის გამოც რომ ის ხარს უჭერდა კომუნისტურ მართველობას რომელიც ანგრევდა და ანადგურებდა ბუქარესტში და სხვაგან სხვა ქალაქებში ეკლესიებს მონასტრებს და პატრიარქს ხმა არ მოუღია ასე რომ ეს პროცესები ბევრ ქვეყანაში იყო ჩვენთან კიდე მეორე არქივები არ არის დამუშავებული რაღაცა ფრაგმენტულად ჩდება ხოლმე თქვა მე გულის მომკვლელი წერილი საქართველოს კათოლიკოს პატრიარქე ეფრემ მეორისა რომელიც წერს კომუნისტურ ხელმძღვანელებს რომ მას უბრალოდ საპატრიარქოს რომელიც იმჟამად თუ 3-4 ოთახისაგან შედგებოდა იმის შენახვის საშუალებაც არ აქვს მას არ აქვს ფული რომ ტაქსის რა ქვია მანქანის ძღოლი იქირაოს და ტაქსით და დადის მხოლოდ პატრიარქი და დივნის აყვანის აი ესეთი ძიმე მდგომარეობა იყო საქართველოსში და რა თქმა უნდა იყო სტალინმა შექმნა დაწესებულება რომელიც ეკლესიას აკონტროლებდა და ეკლესიასთან იმ საბჭო სახელმწიფო ურთიერთობას მართავდა და პირველი კაცი იყო კარპოვი კაგების ცნობილი პოლკოვნიკი და მას ჩააბარა ჯერ კიდევ 1953 წელს სწორედ როდესაც შეიქმნა და შემდგომში საბჭო სახელმწიფო არანელებდა ყურადღებას ეკლესიის მიმართ რომელიც არსებობდა მაგრამ არსებობდა ამ საბჭოთა კონტროლის თვალმოუხუჭავი კონტროლის ქვეშ. ძალიან საინტერესო თემაა და თუ დაინტერესდებით კიდევ ერთხელ შევახსენოთ მაყურებელს 18 ნოემბერს რვის ნახევარზე სააკაშვილის საპრეზიდენტო ბიბლიოთეკაში გამართება ამ თემაზე უფრო ცვლად საუბარი. თეოლოგიის თავისუფალი უნივერსიტეტის პროფესორი ბატონი მერაბ ღაღანიძე იყო ჩვენი სტუმარი. დიდი მადლობა მასტუბრობისთვის, საუბრისთვის და დავასრულოთ გადაცემა მუსიკალური ნაწილი. დღეს ჩვენ მოვისმენთ აკადემიურ მუსიკას აკადემიური სივრციდან თამარ და ნინო ჟვანიებმა ჩაწერეს ფრანგიკო მეოცე საუკუნის ცნობილი ფრანგი კომპოზიტორის ოლივიე მესიანის ამინის ხილვები რამდენიმე ნაწილისგან შედგება ეს ჩანაწერი ჩვენ რამდენიმე უკვე შემოგთავაზეთ და დღეს მოვისმენთ ნაწილს რომელსაც ჰქვია ანგელოსთა წმინდათა და ფრინველთა გალობის ამინ ჩვენ ყველამდე დაგემშვიდობთ ეს საზოგადოებრივია